ვიწყებთ დღეს ძალიან საინტერესო გადაცემას ჩემი აზრი და ჩვენ დავწერთ აზრი. მე ვფიქრობ, რომ ფიათ საჭირო და საშუალო გადაცემა იქნება ეს. ეს გადაცემა იქნება როგორც უახლესი ისტორიის ერთ-ერთი საკვანძო პერიოდის გახსენება, ასევე როგორც ეგამ მუნიციპში ვსაუბრობდით და ჩემი რესპონდენტი, რომ ეს იქნება სინანულის გადაცემას. დღეს ტელეკომპანია PKTV იწყებს გადაცემას რუბრიკით „ქორონიკონი“, გაყალბებული ისტორიის საპირისპიროდ. მე მინდა გაგაცნოთ დღევანდელი გადაცემის თემა. თემა არის ძირითადად 1991 წლის 22 დეკემბრიდან 1992 წლის 6 იანვრის ჩათვლით საქართველოში და კერძოდ თბილისში განვითარებული მოვლენები, რა დაუდო ამ მოვლენებმა სათავე და რა დაასრულა ამ მოვლენებმა საქართველოსთვის და რა მდგომარეობაში აღმოჩნდით, რასაც ვიმკითხებდი. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმრები არიან: დაგიგეთ ბატონი რობერტ პეტრიაშვილი, უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის წევრი, გვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს ბლოკის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და ასევე ბატონი ივანე თვალავაძე, დამსახურებული პროფესორი, ეროვნული მოძრაობის თვალსაჩინო წარმომადგენელი 70-იანი წლებიდან, ბატონი ივანე გახლავთ მოძრაობა აღმაშენებლის და მარსელის და თავმჯდომარე და მან გამოსცა წიგნი, ისტორიული წიგნი, დოკუმენტური წიგნი, სათაური ეროვნული მოძრაობის კვალდაკვალ, მოღაღადე ჩანაწერები. ამ წიგნზეა ბატონო საუბარი და ჩვენს მაყურებელს მიმართავთ, რომ ეს წიგნი ძალიან ბევრ საინტერესო მოვლენებს და ეგრეთ წოდებულ გაყალბებულად წარმოჩენილ მოვლენებს დღევანდელ ჩვენს საზოგადოებას რასაც აწვდიან, ხდის პარდას. იმიტომ რომ ბატონი ნათელს მოფეს და ბატონი ივანე გახლავთ თვითმხილველი 1970-იანი წლებიდან დღემდე საქართველოს ეროვნული მოძრაობა თუ როგორ ვითარდებოდა, როგორ იდგავდა ფეხს, როგორ დაიმარჯვა ქართველმა ერმა ეროვნული მოძრაობის ესეთი აქტიური მოღვაწეობით და აგრეთვე როგორ დამარცხდა იმ უთანასწორო ბრძოლაში, რომელიც 1991 წლის 22 დეკემბერს დაიწყო და საქართველო აღმოჩნდა იმ პერიოდში უსულის წინ და ამ ფულში გადაეშვა. ჩემი აზრით, ეს ჩემი სუბიექტური აზრია და ზოგს გონია, რომ უფსკულში მივექანებით ისე. ჩემი აზრი სხვა არის. ჩვენ უფსკულის ფსკერზე ვაგდივართ დღეს მთელი ჩვენი საქართველო და დიდი საოცრება ის არის შემოძვირფასო, რომ ჩემი თვალთა ხედვით საქართველოს ქართველებივე მარხავენ ამ უფსკულში, გამალებულად აყრიან მიწას. დიდი ბოდიში ესეთი პესიმისტური დასაწყისისთვის, მაგრამ თვითონ ფაქტი, 91 წლის 22 დეკემბრის ფაქტი გვაძლევს ამის საბაბს, გვაძლევს ამის საშუალებას, რომ ჩვენ ღრმად ჩავფიქრდეთ და ღრმად ვიფიქროთ ამ თემებზე. რა მოხდა, რა დაემართა სულ ახალგაზრდა ახალშობილ საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას? ბატონებო, მინდა ამ კითხვით, რა მოხდა იმ პერიოდში, რა იყო მისი წინაპირობა, მიმართო ბატონ რობერტს. ბატონ რობერტ, თქვენ დაიწყეთ ჩვენი საუბარი და ამის შესახებ საუბარი, მაგრამ მანამ თქვენ დაიწყებდეთ საუბარს, მე მინდა წინასწარვე გითხრა, რომ ჩვენს გადაცემას დღეს მოხდება ეგრეთ წოდებული პრეზენტაცია, ახლად დაარსებული
ესეთი საზოგადოებრივი ორგანიზაციის, რომელსაც ქვია 22 დეკემბერი. მოძრაობა 22 დეკემბერი, ასე დავარქვით ჩვენ. მე დავიწყებდი იქიდან, როდესაც აი უფსრულთან დაკავშირებით, ესე იგი სადვარ ჩვენ ბოლოს და ბოლოს უფსრულის პირას ავარ თუ უფსრულში? სკერზე კი არა ვარ, მე ახლა ერთი წელი ხო, სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო. მე უფრო პესიმისტური მაქვს ხედვა ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სკერი საერთოდ არ არის, კაცო. მე სხვადასხვა ეს ხშირად ვეკითხები ადამიანებს, რას ნიშნავს უფსრული და ყველაზე უკეთესი ღრმა, რაც შეიძლება ღრმა ორმო. ღრმა ორმოს ფსკერია, კაცო, რაც არ უნდა ღრმა იყოს, ორმო, ორმოს აუცილებლად და მიწას აღრიანო, იქ აღარ არის მიწა, აღარა ფსკერი რო არა აქ, ეხლა ამის აქმა და გაგება ცოტა რთული არის. ჩვენ ესე იგი ის უფსრული როგორც სიმბოლო გადმოვიტანოთ ეხლა ჩვენს რეალობაში და აღმოჩნდებით ჩვენ, რომ ჩვენ არა ვარდო ფსკერი არა, ზევითაც არ არის, როდესაც ფსკერი არ არის, არ ზევით არ არის, არ გვერდები აღარ არის და რაც თავარია ორიენტირები აღარ არის. აი ჩვენ ვართ აი ამ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ორიენტირები იშლება და თუ დავაკვირდებით ჩვენს ცხოვრებას, აი ეს ორიენტირები, ეს ორიენტირებს ქმნიან რა, რაღაცა საგნები, რაღაცა მოვლენები და პიროვნებები. აი ამ პიროვნებებსა და მოვლენებს, ესე იგი იმ გადაწრიალების შემდეგ დაიწყო მათი გაქრობა. ესე იგი ცდილობენ, რომ ყოველნაირად, ესე იგი ჩვენი საჯარო სივრციდან იქნენ განდევნილი. ეს ეხება არა მარტო რაღაც სხვადასხვა, ესე ვთქვათ, საჯარო სტრუქტურებსა და ინსტიტუტებს და რაღაცებს, არამედ საინფორმაციო საშუალებებსაც. ესე იგი თუ ჩვენ დავაკვირდებით ჩვენს იმასში, რა ქვია, ტელევიზიებში, ამ საკითხზე თითქმის აღარ არის ლაპარაკი. ამიტომ აი ამ ვითარებაში მოგვიწევს ეხლა ჩვენ უკვე მოქმედება, დავარქვათ ამას უფსრული და საზოგადოებისთვის ეს საკმაოდ ესეთი რთული თემაა და მისი აღქმა რო ადვილდეს, მე ვცდილობ ხოლმე ასეთ ხატოვანი, აი ხატოვნად ის დაასახელა ჩვენმა დიდმა მოღვაწემ მერაბ კოსტავა. გავახსენებ მე საზოგადოებას, ვინც მაშინ ესწრებოდა სახალხო ფრონტის დამფუძნებელ ყრილობას, ერთ-ერთ დღეს, სამი დღე გრძელდებოდა ის, ესე იგი ვისაც ახსოვს, და ერთ-ერთ დღეს მერაბი გამოვიდა სიტყვით და ასეთი რამე გვითხრა. იქ იყო ძალიან დაძაბული იყო ვითარება, ეხლა იმაზე არ გადავალ და იმაზე აღარ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ის იმას შეიძლება ერთი გადაცემა ცალკე მიეძღვნას, ესე იგი სახალხო ფრონტის ყრილობას, იმიტომ რომ ბევრი რამე წყდებოდა მაშინ და ბევრი რამე გამოიკვეთა მე რაც იქნებოდა იქ ძალების, ასე ვთქვათ, გადაადგილება და ურთიერთ დაპირისპირება და რაღაცა რაც ხდებოდა, ამ ესეც არ გაანალიზებულა. ჩვენ ბევრი რამე არ ვიცით, არ გვისწავლეთ. ხო და მაშინ მერაბმა რო შეხედა იქ ვითარებას, გვითხრა ასეთი რამე: მეგობრებო, როგორც ის ხელი შემართა, ასე მომუჭული ხელი, ვისაც ახსოვს მერაბ კოსტავა, ასეთი სიმბოლო იყო იმისა, ძალიან ისეთი მოქოფრული სახით ხედავდა რა იმ უბედურებას, რომელიც შეიძლება ჩვენს თავს დაგხტომოდა. გაგვაფრთხილა: თხილად ვიყოთ, თორე ისეთ დღეში ჩავაგდებენ, ხელის ცეცები დაუწყებთ ერთმანეთს ძებნას. აი ეს არის ის უფსრული, რომელზეც ხელის ცეცებით, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ერთმანეთს ვეღარ ვხედავთ, ჩვენ ერთმანეთს უყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ ეს ის არის თუ არ არის, ბოლომდე არ ახარ დარწმუნებული ადამიანები, რაღაც იმდენი რამე გადაგხვდა თავს, რომ ესე იგი გვერდი-გვერდ რო არის, უკვე ძალიან ადამიანები ერთად არიან და თან არც იციან ერთად არიან თუ არ არიან. რაღაც აი ესეთი ვითარება შექმნეს და ხანდახან არიან ერთად და არც იციან, რომ ერთად არ არიან. ხო და თან ხან არ არიან, მაგრამ ერთად არიან, მაგრამ ისეთ არ იციან, იმიტომ რომ ორიენტირები დაკარგა, რაზედაც მე უკვე ლაპარაკო, იმიტომ არ იცი რა. აი ეს არის ის ვითარება, რომელშიც ჩვენ ესე თქოს, ეს არის რაღაცა იმ უფსრულის ხსენება, აღძრა ჩემში,
შენგან იმიტომ რომ თითქმის არ მინახავს ეს მე ძალიან მომეწონა რომ ეს თქვი რომ უფსრულის პირას კეროთ უფსრულში ვართ უკვე დიდი ხანია ჩვენ და ამიტომ გვიჭირს უკვე ამიტომ გვიჭირს ყველა მიმართულებით იმიტომ რომ ის სხვა რამეა უფსრულში ყოფნა აქ ახლა ისე იოლი არ არის იქიდან გამოსვლა თუ არის საერთოდ შესაძლებელი როგორ მივიდა საქართველოს ბატონო რობერტ უფსკრულის პირამდე აი მანამ გადავარდებოდა ამ უფსკრულში აი ეს კითხვა საინტერესო ხარა ეს ახლა რა ხდება იცი ჩვენ რაც დაგვემართა დაუშვათ 22 დეკემბერს რაც დაიწყო ხო ის ხო ცოტა უფრო ადრე დაიწყო ვიდრე 22 დეკემბერს შესამზადებელი შესამზადებელი მას ჰქონდა უამრავი ესე იგი ჩვენ ვიცით ახლა ეს გასაკუთრებით ვანო ბატონი ვანო იტყვის მე ამის თაობაზე და გაიხსენებს მაგრამ მე გეტყვით ჩვენ თვალწინ გაიარა თელმა იმან რა ხდებოდა როგორ ხდებოდა ვინ რას ამბობდა როგორ ამბობდა დღევანდელი გადასახედით ჩვენ გვაქვს ამის საშუალება რომ ისტორია არ იწერება ფაქტობრივად ისტორია არის ესე იგი იმის დამიხედვით თუ ვინ წერს ამ ისტორიას ხო სხვადასხვანაირად უყურებს და სხვადასხვა მაგრამ ობიექტური ისტორია ჯერჯერობით არ დაწერილა იმიტომ რომ ეწყობა ის ძალები რომლებიც აქტიურად იყვნენ ამაში ჩართული ამ უბიძურებაში რომელსაც ჩვენ უსრული დავარქვით ახლა ხო ერთად ესე იგი რომ ეს შექმნილიყო ამაში ძალიან აქტიურად იყვნენ ჩაბმული და ამას ქმნიდნენ ზოგი გაცნობიერებულად ზოგიც თავის და უნებურად იმიტომ რომ ადამიანები ხშირად კარგად გერჩიან მე მაგალითად მაგალითს გეტყვით ეს დღეს ძალიან ფართოც ძალიან ხშირად ტელევიზორში და საინფორმაციო საშუალებებში ლაპარაკი აქვს სამოქალაქო ომზე. იყო ეს სამოქალაქო ომი? ხო, ეს უკვე ეს არის ხალბი ისტორია ზუსტად. ხო, ეს ცდელობა იყო იმისა რომ დაებრალებდეთ. აი ჩვენ რა ვქნათ? და ჩვენ რა მოიმოქმედეთ რომ ეს მცდელობა არ გამოეღვა ჯერიმაზე ვთქვათ რომ მცდელობა რის მცდელობა იყო რომ წარმოეჩინათ ეს რომ აი ქართველებმა იჭუბეს ერთმანეთში ხო ვერ რაღაცა ვერ გაიყვეს ვერ გაიყვეს თანამდებობა ვერ გაიყვეს ის რაღაცა სკამები რაღაცები და ქონება და რაღაცა ამის გულისთვის ერთმანეთს დაუპირისპირდეთ ეს იყო საჭირო იმისთვის რომ დამალულიყო დამალულიყო ის წესმარიტი ვითარება რომელიც იმ პერიოდში სოფლიოში ესე იგი უდა დაწესებულიყო საქართველოში რაც ხდებოდა ეს არ იყო რა თქმა უნდა საქართველოში გადაწყვეტილი ის აქაც რაღაცა ხდებოდა მაგრამ წდებოდა მაგრამ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ გამოძახილი სხვა იმ თელი სოფლიო ძალიან დაპატარავდა უკვე დიდი ხანია უკვე და ასე ვთქვათ, ერთ-ერთში რაც ხდება, ის აუცილებლად ძალიან დიდად არის დამოკიდებული ხოლმე სხვა უფრო ისეთ დიდ ასე ვთქვათ, ქვეყნებში და დიდ პუნქტებთან რაღაცა საიდანაც იმართება ხოლმე მთელი მოკლედ მე კითხვა დასაწყისში დავს ძალიან კონკრეტული. რა მოხდა 22 დეკემბერს? და რა მიმდინარეობდა რაც დაედო საფუძველი 21 დეკემბერს 22 დეკემბერში დეკემბერს მოხდა სწორედ ის ჩვენ უკვე ხატონდათ ამას დავარქვით უფსკრულში ჩავარდა რომელშიც ესე იგი და ვიღებულობდა ამაში მონაწილეობას ამაში ღებულობდა მონაწილეობას რა თქმა უნდა პირველ რიგში ეხლა ცოტა ღრმაც რო ჩავხედოთ ამაში მაშინ მოხდა მსოფლიოს ახალი გადანაწილება შეიძლება ასე ვთქვათ სხვადასხვა სახელმწიფოების მიერ სხვადასხვა იდეოლოგიების მიერ ასე ვთქვათ რაღაცა შეთანხმება მოხდა და დაარქვეს მაგას ახალი მსოფლიო წესრი და როდესაც ზიად გამსახურდიაზე ითქვა რომ ის დინების საწინააღმდეგო მიდიოდა ხო ეს რა იყო იყოს რაღაც გარკვეული შეთანხმება ორ დიდ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში საბჭოთა კავშირი და ამერიკას შორის და მეორე საბჭოთა კავშირისა და ევროპას შორის დაიდო რაღაცა გარკვეული შეთანხმებები და იქ უკვე იმ გადაწყვეტილებაში ჩვენ უკვე ვიყავით ისე რუსეთის იმპერიის ასე ვთქვათ ფარგლებში. ამიტომ ჩვენ მოგვიხდა უკვე გვინდოდა არ გვინდოდა
ასე ვთქვათ, როდესაც აქ დაიწყო ეს, რაც დაიწყო 22 დეკემბერს ეს სინამდვილეში, ასე კი უნდათ წარმოეჩინა და ასე არის დღემდე ისტორია, რომ კითხულობ ხო დღევანდელ ისტორიულ ციკლებს, თითქოს იქ არის რომ ესე იგი გაფორმებული როგორ არის, რომ ეროვნული მოძრაობა რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში, მას არ უნდა დემოკრატიულად მართვა სახელმწიფოსი და ამიტომ გააჩინა ქართველი ხალხი, აუჯანყდა ქართველი ხალხი, ქართველი ხალხი კერძოდ ზიას გამსახურდიას მეტარეობით, ესე იგი ჩაგრავდა, ასე მოკლედ დიქტატორული მართლობა დამყარდა და ესე იგი რაღაცა ისეთი კაცი ჭამიობა თუ რაღაცა შეიქმნა ისეთი, რომ მერისაც უნდა და მოქმედი. მე მინდა როგორც უზენე საბჭოს დეპუტატს და პრეზიდიუმის წევრს შეგახსენოთ ესე თემა 1992 წლის 12-13 მარტის უზენეს საბჭოს საგანგებო სესიის დადგენილება. ეს გროზნოში. ეს უკვე შემდგომი პერიოდია, როდესაც უკვე შეფასება, ეს არის პირველი შეფასება და ეს ყველაზე ობიექტური შეფასება, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რომ საქართველოს წინააღმდეგ მოხდა სოფლიო შეთქმულება. და ხო, რა თქმა უნდა, განხორციელდა ეს რუსეთის ხელით. რუსეთი მართავდა იმას. სხვა შეიძლება ჩვენ რა ის არ გითხარი ხო, რომ ვით არა ბევრი არა მარტო რუსეთის ხელით, მაგალითად ძალიან ხშირად მსმენია ის ამბავი და ჩემი ტელევიზიითაც გაჟღერებულა რესპონდენტების მიერ, რომ 1992 თუ არ ვცდები, მე თქვენ გურამ ავსაძე ნეობურჭულაძე და იმ გადაცემაში გაჟღერდა ეს ამბავი, რომ 22 დეკემბერს დილის 10:00-ზე თბილისიდან გაფრინდა ნიქსონი სახელმწიფო მდივანი. არა, არა, ესეც რამე ის ადრე იყო ჩამოს 22 დეკემბერს იყო ასეთი რამე, იქ ალბათ ჩვენ მაღაზიებს ლაპარაკობდით, რომ 21 დეკემბერს ალმაატაში შედგა, ესე იგი საბჭოთა კავშირში შემოვალი რესპუბლიკების მეთაურთა, ასე ვთქვათ, ხდომა, შეკრება, სადაც გადაწყდა საბჭოთა კავშირის ნაცვლად ახალი, ასე ვთქვათ, ახალი ერთობის, ახალი კავშირის შექმნა, ესენგე და ჩამოყალიბდა და იქ ჩვენგან ლიტვა, ლატვია, ესტონეთი არ მონაწილეობდა და ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა, ხოლო ზვიად გამსახურდია იქ არ წასულა, როგორც პირველი პირი, იმის ქვეყნის პირველი პირი არ წავიდა, მაგრამ იქ გააგზავნა ნემო ბურჭულაძე, ესე იგი უზენაეს საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე და ისა გურამ აფსანძე, როგორც ესე იგი მთავრობის მეთაურის იმის შემსრულებელი იმ პერიოდში, რომლებსაც ну გარკვეული ის მიეცათ, რა თქმა უნდა, რა უნდა ეთქვათ იქ და ფაქტობრივად ჩვენ განვაცხადეთ იქ, რომ ჩვენ მხოლოდ დამკვირვებლის სტატუსი შეგვეძლოთ იქ მონაწილეობა. ეს არ მოეწონათ და ერცინმა მათ განუცხადა, რომ ის ესე იგი ცალკე ასე ვთქვათ პირისპირ ურთიერთობაში, საჯაროდ არ ვთქვათ ეს, მაგრამ უთხრა, რომ გადაეცითო ზიად კონსტანტინეს ძესო, ეს რუსულად რა თქმა უნდა ესე უნდა და რომ დილის 8 საათამდე ველოდები. მერეო თქვენთან დააბრალეთ, რაც მოგივათ თუ არა. ესე იგი აქედანაც გამომდინარეობს, რომ ეს არ იყო სამოქალაქო ომი. რა თქმა უნდა, სამოქალაქო ომი როგორ იქ, ესე იგი სამოქალაქო ომს თავისი განმარტება და სამოქალაქო ომში ორ მხარეს რო გაიყოს, უნდა იყოს ორივე მხარეს რაღაცა გარკვეული, ესე იგი რაღაცა შეხედულებები, ღირებულებები, პრინციპები, რაღაცები, რაღაცა დიდი ის უნდა იყოს განმასხვავებელი. ბატონო, ძალებს შორის. და გარდა ამისა, უნდა იყოს აუცილებლად ნახევარი ნახევარზე თუ არა 1/13 მაინც უნდა იყოს გამოყოფილი. ესეთი რამე არ იყო, კაცო, იყო აბსოლუტური უმრავლესობა ემხრობოდა იმას, რა ქვია, უზენაეს საბჭოს, ჩვენს იმას, ზუსტად გამსახურდიას მოკლედ მიყვებოდა და იყო ძალიან საქართველოს დამოუკიდებლობას ემხრობოდა. ბატონო, მე მინდა ბატონო, კი ბატონო, ეხლავე
ბატონ ივანეს ნიცე სიტყვა, იმიტომ რომ ბატონ ივანე ჩვენ წარვადგინეთ როგორც მემატიანე აი ამ ეპოქის, რომელსაც ციგნათა ეს ყველაფერი გამოცხადებული და ბატონ ივანე რა მოხდა მაშინ? აი სამოქალაქო ომთან დაკავშირებით რა იყო ეს? აი ჩემი ბოლო შეხვედრა პრეზიდენტთან გასახურდიასთან იყო 12 დეკემბერი. ჩემი წერილი გამოქვეყნდა საქართველოს რესპუბლიკაში 14 დეკემბერს ზიადი გაეცნო და გამომიძახა ამ საკითხთან დაკავშირებით და მე უბრალოდ მოვიყვან აი ზიადის აზრს ამ ომთან დაკავშირებით და დღმარობასთან. რუსეთი გვებრძვის, ეს მისი სიტყვებია, გვებრძვის არა ცხადად, არამედ სამშობლოს გამყიდველი ქართველების საშუალებით. რუსეთს გათვლილი აქვს დაპირისპირება და სისხლის ღრა ქართველებს შორის. ჩემთვის მიუღებელია, ამბობს ზიადი, ქართველთა შორის სისხლის ღრა, სამოქალაქო ომი. რისკენაც მიისწრაფვის რუსეთის მიერ დაფინანსებული და შეიარაღებული ქართული ბანდიტური დაჯგუფებები და მათი ხელმძღვანელები. მე ვერ გამოვიყენებ მათ წინააღმდეგ იარაღს. ერთადერთ იმედად მრჩება ხალხი. გადავრჩებით თუ ბალტიისპირეთის ხალხების მსგავსად ქართველი ხალხის არ დაუშვებს კანონიერი ხელისუფლების მიმართ ძალის გამოყენებას, შეაჩერებს ოპოზიციონერთა მტრულ ქმედებებს და გადაარჩენს ქვეყანას მოსალოდნელი განსაცდელისაგან. თუმცა მისი აზრია, მოსალოდნელია რომ რუსეთისაგან დაქირავებული ქართველი ოპოზიციონერები და მათი შეერაღებული ბანდფორმირები უკან არ დაიხევენ, ამის უფლება აღარ ექნებათ და არ მოერიდებიან უიარაღო ხალხის წინამდე იარაღის გამოყენებას, მათ დაწკრუნვასა და დამონებას. აი ეს იყო მისი აზრი. იგი ყოველთვის წინამდე იყო ქართველთა შორის სისხლის ღრის და ამის მაგალითად კიდევ ერთს მოგიყვან თუ დრო გვაქვს. ეს იყო მაგისტრის ვარ შეკრებილი. მე ამის ისა 4-5 ოქტომბერი ღამით ირაკლი წერეთლის ხელმძღვანელობით ოპოზიციონერებმა შეარაღებით და სროლით შემოიჭრნენ უზენაესი საბჭოს შენობის აი კიბეების და შესასვლელებთან. მე იქ ვიდექი მაშინ სწორედ იმ პრეზიდენტის შესასვლელთან და პრეზიდენტმა დააყენა ქართველი ჯარისკაცები, რომ მოეგერიებინათ ისინი, მაგრამ გააფრთხილა და აი თბილისის 4 საათზე შეერაღებულმა ოპოზიციონერებმა მიაღწიეს მთავრობის სახლის შესასვლელთან. ეს 5 დეკემბერს ხდება. ეს ხდება კი 4-5 ოქტომბერი. ოქტომბერს და. დიახ, 91 წლის. ის როდნენ თავრობის სახლის დამცველი შეერაღებული ძალები განლაგდნენ თავრობის სახლის ეზოში. მე ეს მამას უყურებდი ყველაფერს. ეზოში ასასვლელი კიბეების თავზე. მათ მიმართა ზვიად გამსახურდია. და მოისმინეთ, ისროლეთ ჰაერში. იარაღი დაბლა არ დაუშვათ. ქართველმა ქართველი სისხლში ხელი არ უნდა გაისვაროს. ქართველმა ქართველი არ უნდა მოკლას. დასაზრელი, სიგუა, კიტოვანი, ადამია, ჭანტურია, სარიშვილი, წერეთელი და სხვა ოპოზიციონერთა და ოპოზიციონერთა სხვა ლიდერები არიან და არა მათ მიერ მოტყუებული უბრალო ხალხი, რომლებმაც არ იციან თუ რას ჩადია, თუ რას აშინელება და ბოროტება მზადდება საქართველოსა და ქართველი ერის წინააღმდეგ. ეხლა ერთი კითხვა ჩდება აქ. უცხო ქვეყნიდან დაფინანსებული, უცხო ქვეყნიდან ორგანიზებული ოპოზიცია. ოპოზიცია, ბატონო, თუ ის უცხო ქვეყნის ძალებია უკვე? რა თქმა უნდა, უცხო ქვეყნის ძალებია და აი საქმეც მაგაშია, რომ თავიდანვე არ დაერქვა სწორი სიტყვა ვინ იყვნენ ისინი. ისინი არ იყვნენ ოპოზიციონერები. არა, არა, ცოტა შორის ზიად გამსახურდიას არაერთხელა აქ ეს ნახსენები, რომ ის ოპოზიცია როგორ შეიძლება შეერაღებული ის იყოს, როგორც ოპოზიცია. ის ამას ამბობდა უცხოელებს, აი როდესაც თუ წავიდეთ შეიარაღებული თან უცხო ქვეყნიდან.
ხო, შეერღებული რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში. მერე და მერე ეხლა უფრო იოლად ჩანს და კარგად ჩანს, თუ როგორ მოქმედებდა მაშინ, რანაირად მოქმედებდნენ ჩვენი. მერე სხვადასხვა, როდესაც ესა ირაკლი ბათიაშვილი, ისე თქვენ როდესაც გათავისუფდა იმ იმიდან, რაც მას უბოძა შევარდაზე, რო ჩამოვიდა და რო ჩვენ და გასაოცრად უცებ ბათიაშვილი რო დაინიშნა ასე თქო უშროების მინისტრად, ხო, მერე ხო წამოვიდა იქიდან. ეხლა ის არ გინდა ეხლა მისი ეს პერიოდი, ისე უკვე ცოტა ხარი, იმიტომ რომ ეს მოითხოვს საერთოდ ჩვენ როზე დეტალურად მიუყვეთ, ხო შეიძლება ვერაფერი ვერ თქვათ, იმიტომ რომ ეს არის ოკეანე, რადგანაც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ ხო ინფორმაციულ თვალსაზრისით, ბევრი რამე შეიძლება თხრად ბოლომდე არც ჩვენ არ აღვა გარკვეული და რაღაცა და მხოლოდ მინიშნებები შეიძლება ვილაპარაკოთ. ბათიაშვილი წერს, რომ თავის იმ აღიარებითი ჩვენებასავით არის ბათიაშვილის ის წერილი, მე ძალიან თან გავოცდი და თან მის მიმართ გამიშა სიმპათია, როდესაც მან თქვა, ჩვენი უნწიფარობის გამო, თავის თავზე ამბობს ის, რომ პოლიტიკური უნწიფარობის გამო ჩვენ ისეთ რამეებს ვაკეთებდით, რომელიც რა თქმა უნდა სამშობლოს წინააღმდეგ იყო მიმართული. მაგრამ ის ამბობს, რომ მოსკოვშიო ჩადიოდნენ არა მარტო შევარდნაძესთანო, არამედ მაშინდელ პირველ პირებთან, ახლა ელცინი არა აქ, იქ ნახსენ არა ყავს ნახსენები და გორბაჩოვი, მაგრამ დანარჩენ და იქ მე მგონი აღარ მახსოვს ახლა ზუსტად საგმად, რამდენი ათეული წელია თითქმის, რაც იქ წამიკითხე და უბრალოდ მახსოვს, რომ იგი ჩადიოდნენ თავდაცვის მინისტრი ყველა ჩვენი ისინი, რა ქვია, ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერები, ესე იგი ლიდერები პარტიებისა ჩვენი, თითქმის ყველა, ესე იგი არა ყოფილიყო იქ, რა თქმა უნდა, ჩადიოდნენ და ღებულოდნენ იქ ინსტრუქციას და თან ესენი ჩადიოდნენ თხოვნით, რომ ისინი ჩარეული იყვნენ, რა შეიძლება აქტიურად ამ იმაში ჩადიოდნენ ჩვენი ძვირფასი დირექტორია თუ რა ქვია მაგას, ესე იგი აი დიდი რაღაც ქარხნების იმის წარმოადგენა და ინტელიგენცია და პირდაპირ ეხვეწებოდნენ, რომ ესე იგი რა შეიძლება აქტიურად ჩართულიყვნენ და ესე იგი როგორმე ეხსნათ. ამაზეა გავსახურდია პირდაპირ პარლამენტის ტრიბუნიდან აცხადებს, რომ ჩვენს თვალწინ დაიბადა კრიმინალური ინტელიგენციაო. ხო, რა თქმა უნდა, ეს უკვე შეიძლება ჩავერთო, იგი გაუცილებლად. საინტერესო არის, აი აქ წინში მოგვანებულავს, ვე არის ასეთი უშიშროების კაგების მაღალი რანგის მოხელე ჯემალ ფოცხვერია, რომელიც იქ მოსკოვში მსახურობდა დიდი ხნის განმავლობაში, მან გამოაქვეყნა თავისი წიგნი „ჩეკისტის ჩანაწერები შავი სათვალე ეკეთა“, ასე ქვია ამ წიგნს, გამოვიდა 2008 წელს და აი გეტყვით რაც ხდებოდა აი იმ პერიოდს, სწორედ დეკემბრის ამბებს დაემართ, ამ პროცესების მიღმა ინტელიგენციაზე ვსაუბრობდით ახლა, საუბედუროდ არც ინტელიგენციის გარკვეული ნაწილი დარჩა, როცა აქ როგორ ამბობს, როცა მათ შეეხო გამსახურდია და მისი ახლო წრე, ბევრმა მათგანმა ყველაფერი იღონა იმისათვის, რომ საქართველოში ომი გაჩახებულიყო. ახალს არაფერს ვიტყვი, ამბობს ეს ხედრიოს ჯაბა იოსელიანი, ამბოხებულ გვარდიას თენგიზ კიტოვანი მხარში ედგა ინტელიგენციის გარკვეული ნაწილი, ქართული მეცნიერების, ლიტერატურისა და კინოს მეტრები. საინტერესოა, რას გვიპასუხებენ ისინი, ან ბევრი მათგანი, რომ შევეკითხოთ, რას აკეთებდნენ 1991 წლის ოქტომბერ-ნოემბერში და ვის შეხვდნენ ან შეუთანხმდნენ მოსკოვში. თუ მეხსიერება უღალატებთ, შემიძლია გავახსენო ის გვარები და ის კაბინეტები, სადაც იმყოფებოდნენ. ამას დაპროგნოზებდნენ ჩვენი ინტელიგენციის სახელოვან წარმომადგენლებზე, როგორც ედუარდ შევარდნაძე უწოდებდა მათ. კი ბატონო, ეხლა თქვენ მან ახსენებთ, რომ კიტოვანის ამბოხებული გვარდია, ან გვარდიის კიტოვანის ამბოხებული ნაწილი.
ეს მისი მე მაგალითად ჩვენთან ქონდა კი ბატონო და არასწორი გაგება იმ ბატონის კი იმიტომ რომ კიტოვანის შინაგანი ჯარები როგორც ვთქვი ბრძანებით ქონდა ჯერ კიდევ პრეზიდენტს გაუქმებული 1991 წლის ივნისში კი და შეიქმნა ერთიანი სამხედრო ძალები მე როგორც ვთქვი რომელსაც ერქვა გვარდია არა არა არასწორი აბა სხვაშორის ეს აი ეს ისიც რა ქვია არეულია სპეციალურად არის არეული იმიტომ რომ ზვიად გამსახურდიასვი დაებრალებინოთ გეკაჩეპეს შემდეგ აგვისტოში რო დაიწყო იქ იმაში მოსკოვში რომ თითქოს ზვიად გამსახურდიამ გააუქმა თითქოს რაღაცა და რაღაცა ესე იგი შეუერთა მილიციასო თუ რაღაცა ეს ის არაფერი არა არა თავიდანვე აი ეს გვარდია შექმნილია როგორც შინაგანი ჯარი კი ბატონო შინაგანი ჯარი პირდაპირ იყო დაქვემდებარებული თავიდანვე ეს შექმნა არაზვიად გამსახურდია მაგრამ უზენაეს საბჭოს გადაწყვეტილებით ასე იყო შექმნილი არავითარი ესე იგი ის ჯარი რომელიც შინაგანს აგვისტოში აბა რა გვარდია შეიქმნა აგვისტოში გვარდია კი არ შეიქმნა როდესაც ჩამოვიდნენ ესე იგი მეორე დღესვე იქ რო დაიწყო გეკაჩეპე რო დაიწყო ხო ესე იგი ვინც არის ის ეს ალბათ იმათვის რა ვიცი გეკაჩეპე უკვე გაიშიფროს ეს რუსული ისინია პირველი ასე ნუ რუსული პუტჩი კი ბატონო პუტჩი რომელიც დაიწყო იქა მაშინ სადაც ელცინმა გაიმარჯვა სადაც ელცინმა გაიმარჯვა ეს იყო გორბაჩოვის გადაყენება უნდოდათ იმ ძალებს რომლებსაც ну мере хо რომლებსაც გათამაშებული იყო რომელსაც ზვიად გამსახურდია მაშინვე უწოდა მეორე დღესვე თავის განცხადებაში ეს თქვა რომ ეს არისო და დადგმული სპექტაკლი უწოდა მოკლედ თრათ ასეთი არა მაგრამ სხვა სიტყვით ხო და ზიგი როდესაც ჩამოვიდნენ ესე იგი მინისტრის მოადგილე და კიდე ორი ეს ახლა გვარები არ მახსოვს ზიგი შეხვდნენ იმას და უთხრეს რომ თუო ესე იგი მათ ქონდათ იმ გვარდიაში ქონდათ ისეთი იარაღი შეერაღებაში რომელიც არ უნდა ქონოდა შინაგან ჯარებს არ ქონდათ უფლება ეს იყო კანონით დადგენილი რაღაცა და აი ზვიად გამსახურდია ფაქტობრივად არაფერი ახალი არ ქნა მხოლოდ იქ წარი დაასახელებული იარაღები რომელიც არ უნდა ქონდეს გვარდიას და რაც იყო იგივე დაუტოვა ესე იგი გვარდიის ფუნქცია როგორც შინაგანი ჯარი ისე გამეორა ის დადგენილება რომელიც იყო უზენაეს საბჭოს მიერ მან ეს ხელახლა თქვა და ამით იმიტომ რომ ისინი დაემოქრნენ ახლა ვინც ესწრებოდა ამ შეხვედრებს ისინი ამოძებნენ ესე ძალიან სერიოზული ესე ერთ თვით უნდა შეერო ამოებუგა მთელი ეს ჩვენი ჯარები ჩვენი ბიჭები ახალგაზრდა ბიჭები ესე იგი იყვნენ უკვე იმაში გასული კიტოვანისა და არა მარტო კიტოვანის მიერ გაყვანილი როდის გავიდა კიტოვანი ხო ეს უკვე ცალკე ჩვენ ახლა ძალიან ისეთ თემებში შევიჭერით რომ მე მინდა რაღაცნაირად შეგახსენო რომ ჩვენ დღეს ვართ ჩვენ ლაპარაკობთ იმ დაპირისპირებულებზე რაღაცა ეს აუცილებელია რა თქმა უნდა ის სინანულის თემა რომლის გამოც ესე იგი ჩვენ 22 დღეს უკვე ჩვენ ვართ ამ თემით, ესე ვთქვათ, უკვე შეპრობილი ამ სინანულის თემი და მისი გაშლა გვინდა ამაზე ლაპარაკი და ჩვენ ლაპარაკობთ ის თუ რა მოხდა, როგორ მოხდა ეს გახლეჩვა, დაპირისპირება, ესე იგი და ერის გვინდა არ გვინდა რაღაცა ნაწილი მაინც იყო დაპირისპირებული, რა თქმა უნდა, ამას ცდილობენ და სხვაშორის დღემდე მოდის ის დაპირისპირება და ის ესე იგი გახლეჩილი საზოგადოება მას შემდეგ სხვადასხვა ფორმით სხვადასხვანაირად ესე იგი დღემდე ასე მომდივარ და ეს რა თქმა უნდა ანადგურებს ერთს ეს საზოგადოებას ანადგურებს ეს ქვეყანას ანადგურებს ასუსტებს და შეიძლება არის საშიშროება იმისა რომ დიდხანს ასეთ იმას ვერ უძლებს საზოგადოება და შეიძლება რა ვიცი საერთოდ რა ვიცი არის რადგანაც სუსტება, სულ უფრო და სუსტება. მე მინდა რომ ნელ-ნელა ჩვენ გადავიდეთ ამ აქეთ თემაზე, იმიტომ რომ ის რასაც ახლა ჩვენ მიყვებით ხო? ეს ისეთი თემებია,
აგერ აი მარტო აგერ ბაზონ ივანეს აგერ ამ სისხე წიგნი არის ფაქტობრივად ნახევარი მაინც არის სწორედ საქართველოს მიზღვნილი და ჩვენ 22 დეკემბერს ვართ ახლა შეკრებილი 22 დეკემბერს და ჩვენი მაყურებელი ელის ჩვენგან პასუხს რა მოხდა და ამას ვკითხულობ ჩვენ ზუსტად არა კი ბაზონ მაგის საწინააღმდეგო ამდეგ არაფერი არ აქვს და ჩვენ საკმაოდ რა თქმა უნდა მოძრაობა 22 დეკემბერს ჩვენ აუცილებლად გავაცნობთ მოსახლეობას მაგრამ რატო მაინდა მაინც 22 დეკემბერს ვიქვია თუნდაც ამ მოძრაობას რა მოხდა ამ 22 დეკემბერს აი ამაზეა სწორედ მე დამიდგა ამაზე დიცხას მე უკვე ამ სინანულის თემას აგერ ბატონმან რო წაიკითხა იმის პატრიარქის მიმართვა იყო 2019 წელს თავის ერთ-ერთ შეხვედრაზე ღვთისმსახურებთან და ფსიქოლოგებთან ჰქონდა მას იქ ჟურნალისტებს შეხვედრა 2018 წლის მარტი იყო. ხო, 18 თუ 19 იყო. 18. 18. ხო და იქ რო დასვა საკითხი მან საკმაოდ ასე ვთქვათ შეწუხებული მის იმ წექსში იკითხება რომ ის იყო შეძრული და შეწუხებული საქართველოს ბედით. თქვა ასე საშინელი ფრაზა. აი ბა ახლა ვანო იწვის და მე მე ასე მგონია რომ საქართველოს უკვე აღარაფერი ეშველებაა ასე ამბობს. და მე მოუწოდებს საზოგადოებას რომ ვიმჟელოთ და ვიფიქროთ როგორ გადავარჩინოთ. როგორ გადავარჩინოთ საქართველო და ამას მოყვა ეს ჩვენი იდეა. არა, არა, ეს ინსტიტუტი ის არის მთავარი როგორ თქვა, რატო აღარ ამჯერავ და რაღაც ვფიქრობ ის თქვი კაცო. რა შეადარა? ხო, შედარებული აქვს რომ საქართველოს დღევანდელი მდგომარეობა გავს თიდან. თიდან დაგორებული ლოდის მდგომარეობას რო ყარო დაგორდებაო. აი ლოდიო რო წავო და ხო, ლოდი რო დაგორდება. აი ამას ქავ საქართველოს დღევანდელი მდგომარეობაო. ჩვენ ბუნებრივია შევწუხდით ამით. ხო. დავფიქრდით რა ეშველება ამას და ესე იგი გავაკეთეთ მიმართვა. სწორედ სინანული გაგვიჩნდა რომ სინანულია ის ასე ვთქვათ ის გძნობა. ხო, აი გითხოთ მიმართვა. არა, ეხლა კი არა ისა. აქ არა გვაქვს ის ესე იგი ჩვენ ახლა ის მიმართვა. და ის თარგე თემა ისე იგი ის როდესაც ეს 2019 წელს ჩვენ მივაწოდეთ საპატრიარქოს და ვთხოვეთ რომ აი ესეთი რამე შემოვიღოთ რომ ესე იგი სინანულის დღე დაეწესებინოთ. ხო, ქონდა ორი საინტერესო შეხვედრა, მაგრამ დღემდე არც უარი თქვათ, მაგრამ საქმე ის არის რომ ფაქტობრივად არ გაგზელდა, ხო, არ გაგზელდა და ეხლა ეს უბრალოდ იმიტომ გამახსენდა მე რომ იქიდან მოყოლებული მე ამ სინანულის თემას ჩვენ აღარ მომცილებული ვართ, იმიტომ რომ სინანულში ჩვენ დავინახეთ, რომ არის შესაძლებლობა იმისა, სინანული არის საერთოდ საოცარი განცდა, რომელმაც შეიძლება ხელახლა ქშვას. ესი არის ჩვენს ქრისტიანულ რელიგიაშიც ასე არის ეს გამოყული და არა მარტო ფსიქოლოგიაშიც და იმა ფილოსოფიურად და ნებისმიერ იმის თუ გაანალიზებ ამას ღრმად, ესე იგი მიიყვანს და ამიტომ უკვე აგერ უკვე 3 წლის განმავლობაში ამას უწევთ. ბატონო რობერტ, ჭირდება მონანული. ხო, ეს მოდი, ეხლა რადგანაც ჯერჯერობით აქეთ არ მივდივართ, მე მგონი მე ასე მგონი. ეს უბრალოდ ვთქვით, რომ მე ამას მოუბრუნდებით და კიდე სხვა რაღაცა საკითხები რაც გინდა იმას ვილაპარაკოთ, მე დავუბრუნდი. რომ 1991 წლის 6 იანვარს მას შემდეგ რაც ვიად გამსახურდია დატოვა საქართველოს თავრობა დატოვა საქართველოს ტერიტორია. აი ხო, ნუ საქმე იმაშია რომ ხო, ნუ მოკლედ დატოვა. იძულებული გახდა დატოვა. ამის შემდეგ ფაქტიურად საქართველო აღმოჩნდა ბანდიტური დაჯგუფებების ხელში. კი ბატონო. შეიქმნა ათასნაირი საძმოები და ჩემი ტელევიზიით ძალიან ხშირად გადის ხოლმე ზუსტად ძვიად გამსახურდია ზოგი იძახისო წინასწარმეტყველებაო. წინასწარმეტყველება კი არა, ეს არის სწორი ანალიზის შედეგი და უტყუარი ანალიზის შედეგი, რაც როდესაც ის კაცი იძახდა
მეგობრებო, ჩვენ შემდეგ საქართველოში, კერძო თბილისზე იძახის, თბილისში შეიქმნება საზმოები, დაიწყება კლანური მმართველობა და საქართველო დაემსგავსება სამხრეთ ამერიკის ქვეყნებს, სადაც ჯერ ისე მაფიოზური და ნარკობარონული მმართველობებია. ამიტომ დაიყოფაო საზოგადოება, სივრცეები იქნება, ეკრება და იქნება მათ შორისაც იქნება დაპირისპირება და პლუს ამას რამდენი სახელმწიფო შეიქმნებაო, რამდენი პრეზიდენტი ეყოლებაო, ეს ყველაფერი ისე აგვიხდა, ყველაფერი. ზიად გამსახურდია 92 წლის 12-13 დეკემბერს, ზეგანაც თქვით, იწვევს უზენეს საბჭოს საგანგებო სესიას გროზნოში და ეს სესია შედგა ქვორუმით, ქვორუმის სრული შემადგენლობით და პლუს ამას პირველი საკითხი იყო ახალი უზენეს საბჭოს ახალი თავმჯდომარის არჩევა და მეორე საკითხი იყო შეფასება იმ მოვლენების, რომელიც განვითარდა 91 წლის 22 დეკემბრიდან 6 იანვრის ჩათვლით აი ამ პერიოდში. და ეს შეფასდა როგორც, მე შეიძლება ზუსტად სიტყვასიტყვით ვერ გადმოგცეთ, მაგრამ მე მოკლე შინაარს ვიტყვი, რაც გამოდის აი ამ დადგენილებიდან. საქართველოში განვითარებული მოვლენები, რომელიც განვითარდა 22 დეკემბრიდან 6 იანვრის ჩათვლით, შეფასდეს როგორც უცხო ქვეყნების სპეცსამსახურების მიერ ორგანიზებული, უცხო ქვეყნების ადგილობრივი აგენტურული ქსელის აქტიური მონაწილეობით და უცხო ქვეყნის სამხედრო ძალის გამოყენებით ხელისუფლების ძალადობრივი ცვლილება. მე ყოველ როგორც კი წავიკითხე ეს დადგენილება, იმ წუთში აბსოლუტურად ნათელი გახდა და გავრცელდა ეს დადგენილება ძალიან მალევე 92 წელში. ნათელი გახდა, რასთან ქონდა საქმე. ეს იყო უცხო ქვეყნის ინტერვენცია ადგილობრივი აგენტურული ქსელის მეშვეობით და ხელშეწყობით. როგორ ფიქრობთ, სინანულში შეიძლება რომ ეს ადამიანები როდისმე ჩავარდნენ? ხო, ესე იგი ჩვენ უკვე გადმოვედით ამ ჩვენს იმაზე, ხო, დღევანდელ დღეზე და უკვე სინანულში დავიწყოთ ლაპარაკი. უბრალოდ სასალკე თემებად არ მაქვს დაყოფილი აქ ეს ყველაფერი. არა, გასაგებია, ხო, მაგრამ თუ ამაზე გადმოვალთ, მე ეს უკვე იმდენად ის არის, რომ უკან მე უკვე წასვლა შევძლებთ, ბატონობენ. არა, გასაგებია, ჯერ იქ მოგითავოთ მაშინ. იქ ისე იგი მარტო თავმჯდომარეს ის არისო ლაპარაკი თავმჯდომარეზე, იმიტომ რომ თავმჯდომარე იქ ფაქტორიოთ არ გამოცხადა და ამიტომ იყო, ხო, ну ვთქვათ, ეს იყო ისე იგი აგაგი ასათიანი დაყოფილიყო და აგაგი ასათიანი იცით ის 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 მაყურებელმაც რა აგაგი ასათიანი მალევე ჩამოგცილდა, ხო, და ამიტომ დადგა ეს საკითხი და ამას გარდა ასარჩევი ყავდა ჩვენ ასევე ესე იგი ისინი კომისიის თავმჯდომარეები 2 თუ 3 აღარ მახსოვს ესე იგი ზუსტად, ხო, ну ის წევრები რომლებიც გამოგაკეთდნენ, ხო, რომელიც რაღაც სხვადასხვა მიზეზთა გამო ეხლა იმაზე ცალკე აღარ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ მე მაინც იმის განცდა მაქვს, რომ ეს როდესაც სინანულზე ვილაპარაკობ უკვე აგერ ამდენი ხანია უკვე ამ იმაზე და ცოტა ისე ვუყურებ, რომ თუ არა გაქვს, ესე იგი რა თქმა უნდა სინანულზე ლაპარაკი და სინანულის გრძნობის წინ წამოწევა საზოგადოების, ეს იმას არ ნიშნავს, რომ სიმართლე არ ვილაპარაკოთ. სიმართლეს უნდა ეფუძნებოდეს სინანული. იმიტომ რომ ამის გარეშე თუ ჩვენ არ ვიცით რა იყო, ხო, სინანული შეუძლებელია. მე ამიტომ ვიკითხე წეგან, სინანული თუ არსებობს, მაშინ აქვს სინანულს აზრი. ამიტომ სინანული და მე სინანულს უნდა დაეფუძნოს თანხმობა. ბატონო, ესე იგი ჩვენ ახლა დღეს რო არის ლაპარაკი, რო იმაზე რაღაც თანხმობაზე რო არის რაღაც ლაპარაკი ჩვენ საზოგადოებაში, ხო, მე მაგალითად აქ ჩვენ სიმაში მიმართვაში გვიწერია, რომ ეს რაღაცა გარიგების იმასა გავს, ისე პარტიები რაღაცა იმ დონეზეა დაყვანილი, რომ
თუ განთავისუფლებთ იმას, რა ქვია, ჩვენს გაჩვენდით და გაჩვენდით და გამოუშვით, ჩვენ ამას გავაკეთებთ, თქვენ იმას გავაკეთებთ, ჩვენ იმას და ჰოპ და ესე იგი პარტიები ერთმანეთში რაღაცა მოილაპარაკებს და ეს არის თანხმობა? ეს არ არის ამაზე თანხმობა, კერძო ფუნდამენტური ის არის ჩვენ წეღარო ვთქვით უსკრულში, ხო, იმაზე არის ფიქრი საჭირო, როგორ იქიდან როგორ გამოვიდეთ და ერი როგორ გადარჩეს. და ამიტომ ვამბობ ჩვენ, რომ აი სინანულში ჩვენ მას რომ ხედავთ სწორედ აი ასეთ სიღრმეს, რომ ერის ხელახლა შობის საშუალება სხვას მე ვერ ხედავ პირადად. თუ ასეთი რამე არ განხორციელდა ერში, ხო, სხვანაირად, ეს რა თქმა უნდა საჭირო არის კარგად გარკვევა, რა არის სინანული, როგორ უნდა აღვიქვა ჩვენ 22 დეკემბერი და როგორ და მოვიქცეთ. ეს ეხლა ისევ გეუბნები, რომ ჯერჯერობით არ მინდა მეთქი აქ გადმოვიტანოთ და ჩვენს იმაში ეს ასე თუ ისე არის რაღაცა გაშლილი. ხო და ჯერ დაუბრუნდეთ იქ. ხო, აი ეს 22 დეკემბერი, რომელიც მოხდა 91 წლის 22 დეკემბერი, როგორ აღვიქვათ? როგორ უნდა აღვიქვათ, კაცო, უნდა აღვიქვათ. ალბათ ისე, როგორც 92 წლის 12-13 მარტს დადგენილა, 13 მარტის დადგენილა. არა, უნდა რა თქმა უნდა ეს იყო საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი უდიდესი ტრაგედია. ტრაგედიის დღე, რა თქმა უნდა, რომელშიც, ასე იგი, მონაწილეობდნენ, რა თქმა უნდა, ქართველთა პროვოცირებული ეს ყველაფერი იყო, პროვოცირებული, დაფინანსებული, ორგანიზებული და რაღაცები იყო, რა თქმა უნდა, გარეძალების. თუმცა შიგნით მას ყავდა მრავალი მხარდაჭერი, რომელიც ჩვენს თვალწინ გათამაშდა. ეს ყველაფერი წეღარმე სახალხო ფრონტის ყრილობა ვახსენე, მერების სიტყვები რომ გამახსენდა და უკვე იყო იქ დაპირისპირება, უკვე იქ იყო ვინ უნდა მოსულიყო. ესე იგი, თუ ის კომუნისტური 9 აპრილის შემდეგ, რადგანაც მათ გამოცვლილი ჰქონდათ 99 წლის 9 აპრილის რობერტ, გამოცვლილი ჰქონდათ საფუძველი იმისა და მათ მორალური უფლება აღარა ჰქონდათ, თითქოს არავითარი ძალა აღარა ჰქონდათ, მით უმეტეს არ იყო ცენტრიდან, მოსკოვიდან აღარ იყო მათი მხარდაჭერა, ხო, ისეთ რაღაცა, ის რაღაცა სხვა რამე იყო ჩაფიქრებული და შეცვლილიყო, როგორ აღარა ჰქონდათ. ფაქტობრივად ისინი თითქმის ცხმობდნენ იმას ხელისუფლებას, ისეთი აგრესიულები და ისინი არ იყვნენ პირიქით, რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ისიც კი მიიღეს მათ, აი წარსულთან დაკავშირებით, ესე იგი რაღაცა ისეთი დოკუმენტები მიიღეს, რომლებიც ოკუპაციათ აღიარეს. კი, ოკუპაციათ აღიარეს და ფაქტობრივად თავისი პარტია გააუქმეს. ხო, ფაქტობრივად გადაწყვეტილები რაღაცეები შეისაქრეს და მოამზადეს იმაზე და წამოვიდნენ, რა თქმა უნდა, ჯეს გამსახურდია, სწორედ ამსახურებით ზეგი მან აიძულა, მან თავისი ისეთი ვითარება შექმნა, არ ამარტო მას საერთოდ ეროვნული მოძრაობა, მაგრამ ბევრი უკვე უპირისპირდებოდა, იმიტომ აბოს ჯეს გამსახურდიაზე, იმიტომ წამოვიდნენ ისი, ესე იგი, მოქმედება წინ და მისი ხედვა, რომ მან იცოდა კარგად, იცოდა რა უნდა ყოფილიყო, რა უნდა გაგვეკეთებინა. და ზიგი, მოგლეთ, აი ესეთი მზაობა რო იყო, უკვე იყო ეტყობა იქ, რომ დადიოდნენ იქ, ის ბათიაშვილი რო ვახსენე, ბათიაშვილის მასში რო ჩანს, რო ჩადიან და იქ ინსტრუქციებს ღებულობდნენ, იქოს რა უნდა, როგორ უნდა ემოქმედათ, ვის რა უნდა ექნათ, მომავალი როგორ უნდა ყოფილიყო, გახსოვთ ის სახაროვი რო ჩამოიყვანეს აქ და ბონერისთან ერთად და ის რა დოკუმენტი ჩამოიტანა, ახალი კონსტიტუცია, როგორ უნდა და საბჭოს მოწყობა და რაღაცები და ეს მიდიოდა, ეს ესე იგი ფუტფუთი, რომ ის რო დაიშლებოდა, მერე რა უნდა ყოფილიყო, როგორ ყოფილიყო და აი ამას ყველაფერი ეს იყო. ეს რა თქმა უნდა არც მოსკოვში არ თავდებოდა, რადგანაც მათ ჰქონდათ უკვე კავშირი. ესე იგი, აი ახლა ჩვენ რო უყურებთ YouTube-ზე ძებს და ყველა იმაში წავიკითხავთ, როგორ აქტიურად იყო ბუში ჩარეული ამ ყველაფერში. ესე იგი, და როგორ ხვდებოდნენ სადღაცა მალტაში და არა მარტო მალტაში, ესე იგი, ესენი პირველი პირები, სადაც წყდებოდა ჩვენი ბედი წყდებოდა იქ და ადამიანების ბედი. ჩვენ აქ ჩვენთვის ვიბზოდით, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვიყავით
ის რო იწყოდა ხოლმე, მერაბი რო იწყოდა, ეგენი ფრთხილად იყვნენო, თორე თუ დაგჭირდა მიუხვდებითო, მაგრამ თონა კრემზე აბოდა, მიუხვდებითო და მე მაგალითად ისეთი განცდა მქონდა, რომ მართლა მიუხვდებოდეთ, ისე იყო, ესე იგი, ერი ისეთი შეკრული და იმ განსაკუთრებით ამ 9 აპრილის შემდეგ, მანამდეც იყო უკვე, მაგრამ 9 აპრილის შემდეგ რაღაცა იმ მეცხრე ცაზე თუ რაღაცა ავიდა, რაღაცა ისეთი ამაღლებული იყო, გახსოვთ, მე მინდა გაგახსენოთ, ესე იგი ამდენ ცუდ რაღაცას ვლაპარაკობ და როგორი ურთიერთობა იყო ადამიანებს შორის. რაღაცა თითქოს აი ესე იგი უფალი თითქოს ჩამოვიდა და დაისადგურა აქ, მოეწონა ის ჩვენი ურთიერთობა. ესე იგი როგორი სიყვარული იყო, როგორი ურთიერთპატივისცემა. მე ერთხელ გადაცემაში ისიც გავიდა. თავს გეტყვი და როგორი აი დღეს მე მომიტანეს წიგნი იმისა ამ დემოგრაფიაზე, ესე იგი რაღაცა საინტერესო წიგნი არის და იქ ალბათ აუცილებლად ჯერ არ წამიგესხავს, აუცილებლად იქნება ის ნაჩვენები, რომ 99 წლის შემდეგ 91 წლის ჩათვლით როგორ არის გაზრდილი შობადობა. ამაშიც აისახა, დემოგრაფიაშიც აისახა და მე როგორ უცებ დაეცა ეს შობადობა. ესე იგი ერი იყო აღმართლობის გზაზე, რა თქმა უნდა, სწორედ იმით, რომ ეს იყო ერთიანი, ეს იყო რაღაც ურთიერთ სიყვარულით შეკრული და ყოველგვარი სინანულისა და იმის გარეშე, ესე იგი ბიბლიოთი ჩვენ მაღლა და რაღაც ზევით ვიყურებოდით და აი იქიდან შეიძლება ითქვას დაგვანარცხეს დაბლა, აი ის 22 დეკემბერი, ეს არის უსრული ვახსენეთ ზეღარ, ახლა ვიტყვით დანარცხებას, ესე აი მიწას დაღანარცხებენ, ესე იგი.